მოგესალმებით, რადიო ძველი ქალაქის ეთერში არის გადაცემა მთელი დღე, მე ამ გადაცემის წამყვანი მარიტა ტყეშელაშვილი ვარ და დღეს ვსაუბრობთ ქუთაისის მუსიკალურ ისტორიაზე 90-იანებიდან დღემდე. თუ რა გზა გაიარა მუსიკალური კუთხით ჩვენმა ქალაქმა, რა პროცესები ვითარდებოდა, რამდენად საინტერესო იყო მუსიკალური სამყაროსთვის ის, რაც ქუთაისში იქმნებოდა და ამაზე ისაუბრებს ვინ თუ არა ლაშა გაბუნია, მუსიკის ჟურნალისტი, რადიო და ტელეწამყვანი და ავტორი წიგნისა არა კოლექტიური ცეკვა, ასევე ერთ-ერთი პირველი ბლოგერი საქართველოში და ავტორი ბლოგებისა ანარეკლი და ერმონია, მესამე გამომრჩა. ლაშა, მოგესალმები. მოგესალმები. ძალიან მიხარია, კიდევ ერთხელ გეტყვირო, ძალიან მიხარია ის, რომ გვერთვები და პირველად ხარ ჩემს ეთერში, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ მანამდე, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრჯერ გექნებოდა ამის შესაძლებლობა და რამდენიმე დღის წინ იყო ქუთაისობა. ერთ-ერთი პირველი. შენ ერთი რამე გამოგჩა, რომ მე ქუთაისელი ვარ პირველი. ხო, აი ამის თქმას პირველ რიგში ვაპირებდი, რომ პირველი თავარი სტატუსი ის არის, რომ კი, ეხა ვაპირებდი თქმას და პირველი ადამიანი, ვინც ქუთაისზე მახსენდება, ერთ-ერთი შენ ხარ და არა მარტო იმიტომ, რომ თქვა 90-იანების ქუთაისის მუსიკალური ცხოვრების ეს განუყოფელი ნაწილი ხარ და მემატიანე. სხვა მხრივაც და მოკეთ აქამდე დიდი ხანია მინდოდა, რომ ვესაუბრა იმ წლებზე, მაშინდელ ქუთაისზე, რომელიც შენ შემონახული გაქვს კადრებში, შენს YouTube არხზეც მათ შორის და ვთქვათ არა მხოლოდ იმ მუსიკალური ჩანაწერებით, რაცაც იღებდი ვთქვათ შენ ტელევიზიისთვის და გადაცემისთვის, პირადი ვიდეო კოლაჟები და ჩანაწერები ქუთაისზე, რომლებიც აი ფილმებივით არის და ძალიან კარგად ასახავს ჩვენს ქალაქს და ქუთაისის ხასიათს. ესე ძალიან ფორმალურადაც რომ არ გამომივიდეს და პირდაპირ რომ არ გადავიდეთ ეხა იმ 90-იანი წლების მუსიკაზე და ანდერგრაუნდზე, ქუთაისზე კითხავ. შენ აღარ ცხოვრობ ქუთაისში, მაგრამ ჩამოდიხარ ხოლმე და მაგრამ მაინც ესე შორიდან უყურებ ჩვენს ქალაქს და რაც მთავარია, რჩები ყველაზე დიდ გულშემატკივრად ქუთაისის. როგორ ხედავ ქუთაისს და როგორი ჩანს ჩვენი ქალაქი, აი ესე დედაქალაქიდან ზოგად ობიექტივში? ქუთაისი ჩანს პირველ რიგში, რა თქმა უნდა, როგორც ჩემი ყველაზე აი რაღაც ყველაზე თბილი ადგილი, ალბათ, რაც კი არსებობს დედამიწის ზურგზე, მიუხედავად იმისა, რომ თქვათ რაღაცა ნაწილი ევროპის ნანახი მაქვს, მაგრამ ნუ მაინც ჩვენი ქალაქი ყველაზე ლამაზი არის, შემიძლია ეს თამამად თქვა, იმიტომ რომ ნებისმიერი ქალაქის ნაწილი, სადაც კი გაივლის ადამიანი თუ რაღაც, კი შეიძლება გადის ცენტრში, გადის ძველ ქალაქში, გადის ისეთ ადგილებში, რომელიც ნაღდათ აი გამხატრებს, რომ შეშურდებოდათ ისეთი პეიზაჟებია. უბრალოდ ქუთაისში სანამ ცხოვრობთ ვერ ვაფასებთ, იმიტომ რომ ყოველდღიურობაში ვხედავთ ამას და მე სხვადასხვა ვაკვირდები, აი ტურისტული ფილმები არის ხოლმე YouTube-ზე დებენ ხოლმე, სამოყვარულო ფილმები არის, სხვადასხვა მოგზაურები, რომლებიც ჩამოდიან აი ამ ქალაქებში, საქართველოს სხვადასხვა ქალაქებში, ყველა მაინტერესებს საქართველოს ქალაქი და რა თქმა უნდა ქუთაისაც უყურებთ და ნუ ძალიან განსაკუთრებული სიტყვები მოიხსენიებენ და ძალიან კარგად არის გადაღებული სხვადასხვა წერტილი ჩვენი ქალაქის. ასე რომ ქალაქს უყურებ ისე როგორც მშობლიურს, ამიტომ ზედმეტი სენტიმენტები შეიძლება გამომივიდეს და ამიტომ სუბიექტურიც იყო, ხო? ეს ხო რაღაც უფრო ვიკითხე იმ კუთხით, რომ აი რა ჩვენ წახვალი როგორ განვითარდა, რამდენად განვითარდა თუნდაც იმ მხრივაზეც, რაც შენი თემა. განვითარდა იმ მხრივ, რომ ძალიან კარგი არის ისტორიული ნაწილი გაკეთებული, აი რაც რესტავრაცია ჩაუტარდა, ნამდვილად შეიძლება ითქვას, რომ უფრო მიმზიდველი გახდა ვიდრე მანამდე იყო, მიუხედავად იმისა, რომ ვთქვათ შემთთვის მშობლიური უფრო ის ძველი იყო ვიდრე ეს ახალი გაკეთებული აღდგენილი. მაგრამ ნუ კიდევ რა ვიცი, არ ვიცი, აი ტურისტული ინფრასტრუქტურა განვითარდა ჩვენ ქალაქში, ვიცი რომ ესეც ძალიან კარგი არის. ეგ კი არა და რამდენიმე ჩემ მეგობარმა ქუთაისში ჰოსტელი გახსნა და ძალიან კარგი არის, ანუ თბილისიდანაც კი აკეთებდნენ, ჩამოდიოდნენ, მან ყიდულობენ რაღაც ფართებს და იქ აკეთებენ ან ტურისტულ. კი, ამ ხრივ ნამდვილად განვითარდა, თუმცა პანდემიამ შეაფერხა და შეიძლება თქოს უკუსლა მოახდინა ამ განვითარების. აი თქვა კულტურულ ჭრილში შემდეგ ვისაუბროთ უშუალოდ.
გადავიდეთ მაშინ აი იმ 90-იანებზე, რომელშიც შენ ცხოვრობდი და ძალიან დიდი წვლილი გაქვს მუსიკალური კუთხით და რა გზა გავიარეთ ქუთაისმა რა გზა განვლო მუსიკალური ისტორიის მხრივ 90-იანებში და აი ის პროცესები რომ მოგვიყვე, როგორ ვითარდებოდა და რამდენად საინტერესო და მნიშვნელოვანი იყო მუსიკალური სამყაროსთვის ის რაც ქუთაისში იქნებოდა მაშინ. ქუთაისში ზოგადად ისტორიულად არის როგორ ვთქვა, აი უფრო შეიძლება დავყოთ დასავლეთ საქართველო, აღმოსავლეთ საქართველო, ხო, აი დასავლეთ საქართველოს ცენტრი იყო ყოველთვის და დასავლეთ საქართველოს კულტურა თავს იყრიდა ჩვენ ქალაქში, ან ქუთაისში, აი თუ ვთქვათ თბილისში ყველაფერი ერთმანეთში იყო გადაზერდილი და იყო ვთქვათ იქ აშუღური კულტურა იყო გავრცელებული, ირანული, სომხური, აზერბაიჯანული, აი ქუთაის უფრო ეთნიკურად უფრო სუფთა ქართული გამოდიოდა და პლუს ამას უფრო ევროპული მელიზმები იყო დამახასიათებელი თქვა დასავლეთ საქართველოს მუსიკისთვის, ვიდრე აღმოსავლეთისთვის, აი თუნდაც ქალაქური სიმღერები რო ავიღოთ, ეგრეთ წოდებული ქალაქური სიმღერა, რომელიც მეტი არაფერია, თუ არა მსოფლიო ენაზე რო ვთქვათ ფოლკი, არა ფოლკლორი, არამედ ფოლკი. ეს ფოლკი ქართული დასავლური, აი დასავლეთ საქართველოს იმერული და ბაფთიანი გიტარები, ვისაც ახსენდება და რაღაცა, არის დაკავშირებული, რა თქმა უნდა, ქართულ მრავალ პოლიფონიასთან დაკავშირებული არის რუსული რომანსის გავლენაც იყო, ანუ ეს რუსულ რომანსზე კიდე დიდი გავლენა იქონია ბოშურმა მუსიკამ, არ დაგვავიწყდეს, და პლუს ამას იტალიური ოპერა დაუმატოთ ამ ყველაფერს ერთმანეთში კარგად გადაზილეს ქართველებმა და ესეთი კარგი ლამაზი პოლიფონიური ქალაქური მუსიკა მივიღეთ ქუთაისში და სხვათა შორის კომპოზიტორები პირველი ეხა რაღაცაა აქტუალური არა ბოლო წლებში ეს ქუთაისში ეს ქალაქური მუსიკა ძალიან აქტუალური გახდა ზუსტად აი ამ ტურიზმის განვითარებასთან ერთად. კი ბატონო, და ისიც არ დაგვაწყოთ, რომ პირველი ქართველი კომპოზიტორები ფალიაშვილი, ბალანჩივაძეები, რა ვიცი, ამერიკაში ვალეტის დამაარსებელი და ასევე ჩვენი ქალაქელი არის, თანაქალაქელი არის და მაგათაც ძალიან დიდი წვლილი მიუძღვით ზოგადად ქართული მუსიკის. ანუ დაუკვირდით, რისი თქმა მინდა, ანუ ეს ცენტრი არის ერთგვარი, ქუთაისი ყოველთვის იყო ცენტრი კულტურის განათლების, აი ამ ორი ყველაზე ერთ-ერთი მთავარი ნიშა, რაც იყო, ვთქვათ, რაც ეკავა ამ ქალაქს. და დღესაც არის ეს ცენტრი, იმიტომ რომ ფაქტია ჩვენ ვერ ხედავთ ჩვენს ქალაქში ამ ცენტრს. ზოგადად ცენტრი მე მგონი მარტო ერთ ქალაქში არის, ეს არის თბილისი, სხვა შორის ეს ალბათ არ ვიცი საბჭოთა კავშირის ბრალი იყო თუ რა, რისი ბრალი იყო, რომ არ ვერ დავაბრალებ ერთ საბჭოთა კავშირზე ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ რისი თქვა მინდა, იცი, აი ერთ ქალაქში რო იყრიდა ყველაფერს თავს, აი ესეთი რაღაც, აი მსოფლიოში პრინციპში ევროპულ კულტურაში ეს არ არის დამახასიათებელი, უფრო აზიური მენტალობის ბრალი არის ალბათ, იმიტომ რომ თქვათ ნებისმიერ ევროპულ ქვეყანაში ნახავთ, რომ შეიძლება დედაქალაქზე დიდად განვითარებული იყოს აი სხვა ქალაქები, ან რა ვიცი, აი გერმანიის მაგალითი ავიღოთ, თუნდაც ავიღოთ, რა ვიცი, ჰოლანდიის, ბალტიისპირეთის მაგალითი შეგვიძლია ვთქვათ, იქ კაუნასი, ვილნიუსი, აი კაუნასი უფრო დიდი ქალაქია როგორც მახსოვს ვთქვათ, არა ახლა ამაზე არ დავჭირვანდებ, იგივე ვთქვათ, აი ამერიკის შეერთებულ შტატებშიცაც ვაშინგტონი არის პატარა ოლქი არის, ისეთი ნიუ-იორკი არის უზარმაზარი, ლოს-ანჯელესი, სადაც აი კულტურული ცხოვრება სადაც დუღს, ანუ ჩვენთან დედაქალაქში მოიყარა თავი, ანუ დედაქალაქმა ითვირთა ყველაფერი რაც არ უნდა ეტვირთა, ამიტომ რაღაცა ამ ხრივ შეიძლება ითქვას, რომ რაღაც ამ ხრივ არაბუნებრივად ხდება და ნუ ქუთაის, არ ვიცი, ახლა წართვა მე და ვის აქვს ის როლი, რომ განტვირთოს ეს დედაქალაქი, აი ამ თავარი კულტურული ისევ ხალხზე არის ეს როლი თუ სახელმწიფოს, თქვათ, კულტურის სამინისტროს რაღაცა, რა თქმა უნდა, მაგაზეც არის გარკვეულწილად, რომ მხოლოდ ერთ ქალაქში არ იკრიბებოდეს ეს ალბათ ჩვენზედაც არის დამოკიდებული ჩვენ მენტალობაზედაც, ქართველებზე ზოგადად და რა თქმა უნდა სახელმწიფოს ხელმძღვანელობაზეც, რომ მოხდეს ეგეთი, რა ვიცი, დეცენტრალიზაცია შეიძლება დავარქვათ ამას, რომ
დეცენტრალიზაციის მცდელობები იყო საქართველოში ახალ და უახლოეს ისტორიაში, თუმცა რაღაც უფრო ხელოვნურობის შუნი ადიოდა ამას ყველაფერს და უფრო ჯობია რომ თქვათ იყოს ბუნებრივად ეს ყველაფერი. რა ვიცი, აი ჩემ მე მაგალითად ჩემ მეგობრებს აი ქუთაისში რაღაც ძალიან კარგი იდეები აქვთ, იგივე პარლამენტის შენობის ირგვლივ ტერიტორიაზე, იმის ათვისებაზე, იქ ხელოვნების პარკად ხიჩე დაღონაძეს გულისხმობთ ალბათ, კი ხიჩეს ჰქონდა ეს იდეა, ეთერში ცისაუბრა ამაზე. კი ბატონო, ხო და რა ვიცი, აი ეგეთი რაღაცეებით მოხდება, თქვათ ეს განტვირთვა რაღაც ფუნქციის აღება მაგთქვი, რომელიც დაკარგული აქვს მაქალაქს და ეს დაკარგული რადგანაც აქვს, ხო, ეს პრინციპში მთლიანად მთელ ქართულ კულტურაზე მოქმედებს და ძალიან რაღაცნაირად აი ხელოვნურად ვითარდება ახლა რაღაც რაღაცეები, რაც არ არის თქვათ ალბათ გულისხმობ, აი თქვათ ტურისტული მიმართულებით ქალაქის წარმოჩენა და მე ამ შემთხვევაში ამას ვფიქრობ, ეხა რაც თქვი აი ამ ხელოვნური კუთხით. სხვა მხრივ სიმართლე გითხრათ, ქუთაისში კულტურული ცხოვრების მხრივ არ ვიცი, მე არაფერი არ მახსენდება ადამიანს, რომელიც რაღაცნაირად მაინც თვალს ვადევნებ აქტიურად. რაც მომწონს, რაც ძალიან თვალშისაცემი არის და თბილისიდანაც კი ჩამოდიოდნენ წარსულში, იმიტომ ამბობ იმას, რომ პანდემიამ ხელი შეუშალა, ეს არის კლუბური ცხოვრება, ეს არის კი, მაგრამ ხო, აი ხა შემწყე ეს წელი არა. მეორე აი ეს ჩინურ სახში რო არის, რა ქვია იმ მას, რა ქვია კლუბს, აი პედაგოგიურთა რო არის, ხო, ესეთი სხვილი კლუბები რაც არის ქუთაისში, რომელშიდაც ახალგაზრდული ცენტრი ანა მას გულისხმობ? არა, ერთი არის ბუდე, არის ბუდე, ხო, ზაპა და რეფლექტორი თამარ მეფეზე. კი ბატონო, აი ამ კუთხით კი ნამდვილად რაღაც ძვრები იყო. და აი წარმოიდგინე ეგეთი რაღაცები, თქვა უფრო აქტიური რო გახდეს, თქვა სხვა მუსიკალური მიმდინარეობის წარმომადგენლების და ეგეთ რაღაცები ქუთაისში თვითონ რო გაკეთდეს, მე მგონი არ იქნება ცუდი, თქვა იმ ხრივ რო ფესტივალები რაც უფრო მეტი იქნება და რაც უფრო ორიგინალური ფესტივალები იქნება, თქვა შეიძლება გაკეთდეს, რა ვიცი, აი ფოლკლორის ფესტივალი მსოფლიოს ყველა ქვეყნიდან რო ჩამოვიდეს და არა ვთქვათ ისე როგორც ვთქვათ თბილისში ძალიან კარგი არის არტგენი, მაგრამ ნუ ძირითადად მაინც ხდება საქართველოს სხვადასხვა კუთხის თავმოყრა და ვთქვათ ორიგინალურ ვარიანტში ქუთაისში შეგვიძლია ვთქვათ რაღაც შავი ზღვის აუზის ფოლკლორული ფესტივალი ჩატარდეს, ან რაღაც დაახლოებით ეგეთი რაღაცები, რომელიც არ ვიცი რამდენად შესაძლებელია, მაგრამ ნუ სახელმწიფოს მხარდაჭერა რაც შეიძლება ნაკლები უნდა იყოს, აი როგორც ვთქვათ აი ამ რეფლექტორსა და ბუდეს სახელმწიფო საერთოდ არ ეხება და თავისით მიაღწიეს ყველაფერს, დაახლოებით ეგეთი რაღაცა თუ გაკეთდება იქნება ძალიან კარგი, იმიტომ რომ ქალაქსაც წაადგება და აი ხო, მაგრამ მე ალბათ მაინც სახელმწიფოს მხრიდან დაგჭირდება ისო ხელშეწყობა ეს ბიზნესები არ დაგვიზარალდეს. ასე არ უნდა ვიფიქროთ, იმიტომ რომ ეს არის სახელმწიფოს ერევა, ეს ძალიან ცუდი რაღაც არის, ეგეთი რაღაც არ ვიცი, თუ მე მგონი აი ბუდე და ის, იმიტომ ახსენე. ხო, აი გულისხმობ იმას, რომ აი პანდემიის შემდეგ აი საკლუბო ცხოვრება თუ არ ვიცი როგორ თქვია, ეს საერთოდ გაქრა ხო საქართველოში და ზაპაც ერთერში ისაუბრა ზაპამ და ძალიან ელოდა მაშინ ერთი წლის უკან დაახლოებით არის საფხულის პერიოდში, რაღაც მხრივ მაინც მიეცემოდა საშუალება, შესაძლებლობა იმის, რომ ამუშავებული იყვნენ, თუმცა საერთოდ არანაირი ძვრა არავის არ გახსენებია, შეიძლება ითქვას. კი, ეს და ამ კუთხით ჩარევა ვიგულისხმე. სახელმწიფო გერმანიაში და თქვა საფრანგეთში ვიცი, რომ ღამის კლუბების ხელმძღვანელები ვიციყვენ და თვითონ ორგანიზატორებს ყველა ეხმარებოდა სახელმწიფო. და კი ბატონო, ამ ხრივაც არანაირი დახმარება არ ყოფილა სახელმწიფოსგან. ხო, მე ვიცი, რომ რაღაცა სამი თვის განმავლობაში მე მგონი თბილისში იყო და ქუთაისში არ ვიცი რამდენად იყო. რაღაც ესე მახსოვს, იმიტომ რომ ელექტრონული რაღაც ის იყო თავრობის ხდომასავით იყო, რომ ელექტრონიკოსებს ესე უნდა დავეხმაროთ, რომ იყო ლაპარაკი და თანხაზე იყო ლაპარაკი, რომ გადავხატოთ. იმიტომ რომ ესეც იმიტომ გაკეთდა, რომ ნახეს, რომ თქვათ ევროპის ქვეყნებში ეგეთი მხარდაჭერა ჰქონდათ და იმიტომ და სხვა მხრივ არ ვიცი, აი
ძალიან ცუდი არის თუ ну სახელმწიფოს მხარდაჭერა ამ შემთხვევაში აუცილებელია მაინც იმიტომ რომ როგორც თქვა თეატრებს ეხმარება ახლა და ეხმარება ოპერის თეატრს ეხმარება თეატრებს და ესეთ სხვა ორგანიზაციებს რაც უკვე კლასი აკადემიურად არის მიჩნეული ეგრე უნდა მოხდეს დაახლოებით ალბათ თანამედროვე ხელოვნება ხელოვნება, იმიტომ რომ ხელოვნება არის, მაინც ეს კლუბური მუსიკა მოწონს არ მოწონს ვინმეს, მაინც ხელოვნებასთან არის დაკავშირებული და მით უმეტეს უკვე ტრადიციები იყო ამ ქალაქში და მით უმეტეს მაგრამ ვიცი რომ ძალიან ძირი ბიუჯეტი აქვს თვითონ ქუთაისს, იმიტომ რომ ესეც ცუდი არის რომ ცენტრზე არის მთლიანად დამოკიდებული ანუ თბილისზე. ესეც ძალიან ცუდია. მაგრამ ჩვენ ახლა რაღაც ეკონომიკურ და პოლიტიკურ საკითხებშიდაც გადავიჯერეთ. კიდე თან რაღაცნაირად ეს აუარეთ გვერდი იმ წლებს რომ რომლებსაც შენ ძალიან ბევრი გისაუბრია. ვიცით, მაშინ კი ბატონო აუაროს გვერდი ამ წლებს და არ ვიცი თუ გინდა რომ მოკლედ შეხე. დღეს თქვათ ამ კუთხით რა იქნება ქუთაისში შენთვის რა არის საინტერესო მუსიკალური მუსიკალური კუთხით. ქუთაისში მე უფრო ვიცი აი ბათუმში რა იქნება. ხა. ქუთაისში ნაკლებად ვიცი, იმიტომ რომ პრინციპში ალბათ არის ქუთაისის მუსიკოსები კლავენ თავს რაღაც ვარიანტში რომ თავიანთი მუსიკა დაარეკლამონ არა და ამის შესაძლებლობა უკვე ძალიან კარგად არის იმიტომ რომ ათასნაირი საშუალებაა YouTube-ს და Facebook-ს რო თავი დავანებოთ იქ არის Spotify-ი ჩაირთო საქართველოში რავი Deezer-ი არის SoundCloud-ი არის Bandcamp-ი არის ათასნაირი საშუალება არის რომ საკუთარი მუსიკა გამოიტანო აი მე Bandcamp-ზე შევდივარ ხოლმე ქუთაისი თავს სერჩავ ანუ ვეძებ და არაფერი არ პრაქტიკულად არაფერი არ ვარდება და თუ აგეთები არიან რა თქმა უნდა კარგი იქნება თუ რეკლამას გაუკეთებენ საკუთარ ნამუშევრებს და რაც შეიძლება მეტი ქართველი მუსიკოსი პირველად ქართველი მსმენელი მოუსმენს პირველ რიგში იმიტომ რომ ქუთაისი ერთი კარგი თვისება კონდა ყოველთვის რომ მათი მუსიკა ქუთაისლების მუსიკა ძირითადად მაინც ქართველი მსმენელისთვის იყო განკუთვნილი იგივე საშემსრულებლო ენა რო ავიღოთ იგი 90-იანი წლები რო ახსენოთ 80-იანი წლების დასასრული შემოქუთაისური ქუთაისური ჯგუფების და შემსრულებლების იყო ქართულენოვანი ძირითადად თუ ხანდახან იყო რაღაცა გერმანული სიმღერებიც იყო იქ ფრანგულიც ინგლისურიც და ასე შემდეგ ხო და აი ეს ანუ აი ამ წლების შემდეგ რაღაც ქუთაისში შენთვის საინტერესო არაფერი არ იქნება რა თუდად ვკითხე ხო არ ჩემთვის აი შემდეგ იყო თქვა ეს რეპ მუსიკა რეპ ხო რეპ მუსიკა რომელიც მთლიანად საქართველოსში არის განვითარებული და ხა ჯერონიმო თქვა ახსენოთ და ნუ ახაშავი პრინცი და ისინი მაინც ბოლო პერიოდში მაინც უფრო თბილისიდან აწვდიან იგივე თქვა ძველი ქუთაისელი შემსრულებლები იგივე რობიკო ხელდა ისინი ერეკლე და ისაძე თქვა რაღაც არ მიეკუთვნებიან ქუთაისის ხო ქუთაისლები არიან აბასო მაგრამ ქუთაისში არ ქმნიან ქუთაისის ხმა რასაც ქვია ნაკლებად ისაა ბათუმში ბათუმში არის ძალიან კარგი აი ასეას სულან ძალიან მომწონს თქვა ბათუმ დუეტი არის არის კიდე სხვადასხვა შემსრულებლები ახლა ყველას ვეღარ ჩავთვლი მაგრამ ბათუმებს უფრო ვიცნობ იმიტომ რომ უფრო აქტიურობენ ხო ხვდებით ისი თქმა მინდა ჩვენ დღევანდელი 21 საუკუნეში მარტო თქვა იმის წუწუნი რომ ფული არ არის და ეს არ არის არა ხა იმიტომ რომ ტექნიკურად უფრო რაღაცნაირად თქვა პოპულარიზების მხრივ უფრო მეტი შესაძლებლობებია გაცილებით რა თქმა უნდა ვიდრე წინა წლებში ხო ანუ არის მობილური ტელეფონი რომელთაც გადასარევად იღებს ხალხი ვიდეო ფილმებსაც კი იღებს ხალხი და შემდეგ ფილმებსაც იღებს ბერლინალეს ფილმებსაც კი იღებს ამის შემდეგ არ არის ამის პრობლემა დღეს როგორც იყო თქვა 90-იანებში მიუხედავად იმისა რომ აი წარმოუდგენლად დიდი აქტივობა იყო 90-იანებში ქუთაისში და მაშინ გაჩნდა პირველი რეპ შემსრულებლებიც და შავი პრინციც და ბაჯუც და ყველა მაშინ დაიწყეს ხო აი ეს პერიოდი იყო და როკშიდაც მაშინაც აი რაღაც პირველი ნაბიჯები გადაიდგა რაღაცები პირველი ნაბიჯები არა ნუ ისეთი ძლავრი ნაბიჯები შეიძლება ითქვას და
ეს იყო აბსოლუტური ენთუზიაზმის ხარჯზე და ახლა უკვე როდესაც 21 საუკუნეში შეიძლება ორი კაპიკის ჩოვნა ისედაც ინტერნეტის საშუალებითაც ცოტა მეტი აქტიურობა ამით საჭირო რომ თქვა იგივე ქუთაისის მუსიკა უფრო და უფრო ფართო მსმენელმა გაიცნოს და ამის შესაძლებლობა შეჯერობით როგორც აკუსტიკიდან ხდება თქვა გადაცემა რომ არის აკუსტიკა იგივე აი მე ვიცი აი დღეს აი ელა ვონტაცი არის ჯერი მუსიკოსი აი ზვიადი საკანდელიძე ვინც არიან დარჩენილები ქუთაისში და მათაც შეუძლიათ რომ რაღაც ეგეთო ვარიანტები აი შარშან გამოიმარჯვა ფენიქსის დაჯილდოებაზე ლელას და ზვიადის დუეტმა ხო ესე ყავს რომ მაგალითად ჩიჩომე ძალიან მომწონს ძალიან მიყვარს ეს მუსიკა რომელიც მაგრამ როგორ რაღაცა იცი ჩეჩო მიუხედავად ძალიან პატივს მაგ მუსიკოს აი არ აქტიურობს ეს მინდა რომ თქვა სამწუხაროდ და მინდა რომ აქტიურობდეს და უფრო და უფრო მეტი მუსიკა მოდიოდეს მისგან და უფრო და უფრო მეტად იცნობდეს საქართველოსში ყველა აი მე თქვა შევეცდები აი თქვა რა შემიძლება ყველა ქუთაისელ მუსიკოს რაღაცნაირი ვარიანტი რაც შემიძლია ჩემს შესაძლებლობებში შედის რაღაც რეკლამირება მაინც გაუწიო შეძლების და გარანტ რა თქმა უნდა ხარი მუსიკის ხარისხიდან გამომდინარე რაღაც ისეთი საუბარი გამოგდის განსაკუთრებით ჩემის მხრიდან ძალიან შინაურული და ძალიან შინაურულად გეკითხები ხოლმე რაღაცებს და ლაშა აი რაღაც ზოგად მსოფლიო მუსიკალურ ტენდენციებზე რო კითხო და ამავე დროს რამდენად ეხმიანება ის საქართველოს აი ამ ტენდენციებს ესე ძალიან საინტერესოა ზოგადად მსოფლიოში რა ტენდენციებიც არის გამოჩნდა ეგერ გრემიზე მთელი ომები დაიწყო ვიღაცებს ანუ ძალიან მიკერძოებულად ხდება და ძალიან სულელურად ხდება რაღაც რაღაცეები და ისეთი ანუ ერთრამეს ვიტყვი რა აი შოუ ბიზნესი გადაიქცა ულტრა მემარჯვენეების შეიძლება ეს პოლიტიკური რაღაცასავით აი ულტრა მემარჯვენეების აი ფულის საშოუ იმათ რა ქვია რა დაზგაც სადაც აი შემოქმედება უფრო და უფრო ნაკლები არის აი ხრივ ისეთი შემსრულებლები არიან პოპულარულები აი მაგათ ვიდეოებს რო უყურებ და რო ხედავ აი აბსოლუტ მიუხედავად იმისა რომ აი ეტყობათ რომ ძალიან ბევრი ფული აი K-pop-ის წარმომადგენლები BTS-ი და ისინი ძალიან მოყვარს ჩვენ ტინეიჯერებს და აი ხედავ რომ ძალიან ბევრი ფული არის დახარჯული მაგათ ვიდეოების გადაღებაში ვიცი რომ ძალიან კაბალური კონტრაქტები აქვს მაგ მუსიკოსებს და რამდენიმე თავიც კი მოიკლა იმიტომ თავი ვერ დააღწია აი რა ვიცი საცეცებს რომელიც აი კომპანიებმა გაუკეთეს იმიტომ ამბობ რომ აი ძალიან აი ბურჟუების ხელში ჩავარდა ძალიანაც მთელი როკ მუსიკაც და სხვათა შორის და როდესაც არად ამ დროს ამ მუსიკის ფუნქცია და ზოგადად იგივე დისკო აი საცეკვაო მუსიკაც არისო ეგეთი ბურჟუების ის არის ეს იყო უფრო აი უფრო ღარიბი ხალხის მუსიკა იყო, რაღაც საცეკვაო მუსიკა იყო, დისკოზე მაგ ლაპარაკი და ნუ მერე და მერე რატომღაც ახლა ესეთი დისკოს ელემენტები ძალიან ბევრი გაიქაჩა შეიძლება ითქვას დისკო და რეპს თუ აურევ ერთმანეთში ვაფშე სუპერი გახდები და მთავარი არის იქ შეყო ცხვირი ვთქვათ შოუ ბიზნესის ცენტრი სადაც არის ვთქვათ ამერიკაში ეს არა მნიშვნელობა იქ კარგი ხმა გექნება, ცუდი ხმა გექნება, იქ თავარი არის კონდეს თუ ხალი ხარ დიდი ტრაკი კონდეს, ბოდიშ ამს პირდაპირ ვიტყვი ამას და დიდი მკერდი კონდეს და შეიძლება უცებ ისეთ ვარსკვლავად გაიღვიძო, რომელიც რა ვიცი აი რომელიც შეიძლება არასდროს დაესიზმროს, დაასიზმრებოდა ჯენი ჯოპლინს თქვა თავის დროზე და ევანდელ კეით ბუშს და ასე შემდეგ თქვა სხვა ქალებიც რო ჩამოუყვეთ ძალიან ბევრი არის პატი სმიტი, ლორი ანდერსონი და ასე შემდეგ. ასე რომ ეს ტენდენცია ძალიან ცუდი არის, მაგრამ თუმცა ამ ხრივ ალბათ ჩვენ ვერაფერში ვერ ვეხმიანებით ამ ტენდენციებს, იმიტომ რომ უბრალოდ არ არსებობს ხო საქართველოში ეს შოუ ბიზნესი და ვერ არსებობს იმ სახით როგორიც არსებობს იქ, იმიტომ რომ იქ ძალიან დიდი ფული ტრიალებს და აქ საქართველოში მაგდენი ფული არავის არ აქვს. მილიარდერებსაც კი შეიძლება არ ქონდეს, იმიტომ რომ იქ ძალიან მაღალი აი სასაული ფული ტრიალებს აი სისრულელეების დარეკლამებაში და აი ხო ტირაჟირებაში რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ტირაჟირება უკვე აღარ გულისხმობს იმას, რომ თქვა ფირფიტები ჩაწერო და ისე. თუმცა ალბათ ეს იმას არნიშნავს, რომ კარგი და ხარისხიანი აღარ იქნება, ხო? უბრალოდ წინა პლანზე არის ეს და აღარ არის პოპულარული. ყოველთვის იყო
რაც კი არსებობს ეს შოუ ბიზნესი და რაც კი არსებობს როკენროლი და პოპ მუსიკა, ყოველთვის იყვნენ უფრო კომერციული მუსიკოსები და ეს აბსოლუტურად გასაგები იყო. თუმცა თუ კი მაშინ აი ცოტა აი ეს წუწუნი არ არის, აი უბრალოდ ისე ვამბობ, აი მუსიკალურად რო განვიხილოთ, თუნდაც აი აბას აბა იყო პაპსა ჩვეულებრივი პოპ მუსიკა, რომელსაც ბევრი ცხვირს იბრძოდა, იმიტომ რომ როკენროლი არ არის, აი როკ მუსიკას ვიცოს, მაგრამ აბას მუსიკა რო გავშალოთ და იმას ვქნათ განვიხილოთ, შევადაროთ თანამედროვე რომელიმე პოპ, აბსოლუტურ პოპ დივას ვთქვათ, ან პოპ რა ვიცი, აი კანი ვესტი აიღედა თუ გინდა, რა ვიცი, კაცებიც, აი ჯასტინ ბიბერი და ვიღაცები რო არიან კიდე, იმათ მუსიკას რო შეადარო, აი როგორც ჰაიდნი და ვთქვათ ვიღაცა ტიპი ვთქვათ, აი რომელსაც მუსიკას წარმოადგენა არ აქვს, დაახლოებით აი ეგეთი შედარება გამო მუსიკალური მხრივ, იმიტომ რომ აბას აქვს საოცარი მელოდიები, თუნდაც აი კლასიკური მუსიკა შეიძლება რომ დაუკრა ორკესტრთან ერთად მაგის მელოდიებს, ვთქვათ დღეს რო უკვირდება, იგივე იყო ვთქვათ 80-იან წლებში პოპ მუსიკა ძალიან მელოდიური იყო და კომერციული მუსიკა ძალიან მელოდიური იყო, 90-იანებშიც 2000-იანებიდან რაღაც დაემართა უკვე, იმიტომ რომ ანუ კომერციული გახდა და ზუსტად ამიტომ ეს დაემართა, ხო? არა, პოლიტიკოსების დიდი ნაწილი მიხვდა, რომ აი ამ ახალგაზრდული მუსიკით ძალიან ბევრი ხმის დათრევა შეუძლიათ, მოდი ამასაც ვიტყვით, და ეს მუსიკოსები ძალიან ხშირად აკეთებენ პოლიტიკურ განცხადებას, რომ სადაც ადრე უფრო იშვიათობა იყო, რა თქმა უნდა, კი იყო, რა თქმა უნდა, რომ ვიღაცები, ვიღაც პრეზიდენტს უჭერდნენ ხალხს, თქვათ იგივე ამერიკაში, ახლა ძალიან ეს არის პოლარიზებული არის, ისევე როგორც საქართველოში როგორც არის ხალხი პოლარიზებული პოლიტიკურად და ბევრად უფრო მეტად ალბათ. ო, ალბათ ისეთივე გახდა ამერიკაც, არ ვიცი, მე არ მეგონა ამერიკაში თუ ესეთი ძალიან პოლარიზებული მუსიკოსებს შორის და ხელოვანებს შორის თუ მოხდებოდა ესეთ შეტაკებები. არ ვიცოდი ეგეთი რაღაცა, ეგეთი იქნება არისო ადრე და ახლა ძალიან არის, თვალშისაცემია უკვე და ესეც მეტყველებს იმაზე, რომ პრინციპში პოლიტიკოსებმა კარგად აუღეს ალღო იმას, რომ ამით ძალიან ბევრი საარჩევნო ხმის შეუნა შეიძლება და ბევრი ფული იხარჯება აი ამაში, უფრო მეტი ვიდრე ადრე იხარჯება. და იქ უფრო აი გარეგნულ იერზე, გარეგნულ მხარეზე და სიტყვა ფერადი ძალიან ისეთი გახდა, აი ძალიან უკვე ნერვებს მიშლის, რომ ფერადი გოგოა და ფერადი ბიჭია და რაღაც აი მეური აი კეიპოპს რო უყურებ, სულ ასე ძალიან ფშველაფერებიანი, ან როგორ რაღაც არის, იცი, აი ატარა ბავშვი რო ფშველა რაღაცები მოწოს და ხელებით მიიწევს ტაიპოტიკოს და ახლობით ეგეთი რაღაცა გახდა ეს სიტყვა, რომ აი ფერად რო ამბობენ, ფერადი მომღერალი და ფერადი შემსრულებელი და რაღაცა და აი ძალიან ის სასწაულად შეხერს უკვე, იმიტომ რომ ფშველა მარტო, იმიტომ რომ შეიძლება ვიღაც შავთეთრი არა ფერადი გააკეთო და კაი გააკეთო, მიწმედეს შავთეთრ ხელოვნებას, ფოტო ხელოვნებაში ძალიან დიდი ისაა, რა ქვია, ტრადიციები და კარგია სხვათა შორის ძალიან. ხო, მაგრამ ამ სიფარადას ისევ რაღაც მომხმარებელი ხარ უკვე თავს და მაგიტო არ არის, არ არსებობს ეგეთი, აი მე შემიძლია აი გარანტირებულად გითხრა მარიტა, რომ არ არსებობს საზოგადოებრივი დაკვეთა ეგრეთ წოდებული, არც ტელევიზიაში არ არსებობს, არც შოუ ბიზნესში. ეს საზოგადოებრივი დაკვეთა ბრჭყალებში არის ის, რასაც ფულიანი ხალხის თავაზობს ჩვეულებრივ მაყურებელს და აქედან გამომდინარე ჩნდება უღვიძებს ამ მაყურებელს და მსმენელს იმ ემოციებს, რაც თვითონ ჭირდება. მეტი არაფერი არ არის ამაში. აი ძალიან მარტივი გასაშიფრი არის 21 საუკუნეში განსაკუთრებით. აი იყო MTV როცა შეიქმნა, იყო საზოგადოებრივი მოწონებებზე, იმიტომ რომ იქ შეკვეთები იყო, რაღაცეები იყო და მსმენელი წვიტავდა, თქვა რაღაც ზარების და იმის მიხედვით ხდებოდა დადგენა, თქვათ რომელი რეიტინგში რომელ ადგილზე არის და დღეს პრაქტიკულად ეს არის ნახვები, ეს არის ჩამოტვირთვები, თუმცა 80-იანი წლებისგან განსხვავებით ახლა მაგ ნახვების რეკლამირებაში ძალიან დიდი ფული ხარჯება, რომ просто აი უბრალოდ რო შეხვიდე და ნახო და ის უბრალოდ ნახვაც იმას ეთვლება უკვე იმაში, რა ქვია, ნახვებში და იმაში ფული კეთდება ჩვეულებრივად, ხო? ამიტომ ეს დიდი განსხვავება არის.
და ახლა გრემიმ შეცვალა რაღაცეები, იმიტომ რომ ძალიან ისეთი ის მოხდა, რა ქვია, შეტაკებები მოხდა იქ რაღაც კანადურმა ჯგუფმა, რომელიც ძალიან პოპულარულია, ვერცერთი პრიზი ვერ აიღო და წარდგენილიც კი არ იყო და ამიტომ წარმდგენები შეიცვალა, ანონიმურ წარდგენები იყო და ახლა გახდება როგორი ჟიური წარადგენს თვითონ და აი რაღაც სტრუქტურებს ცვლიან, იმიტომ რომ ხვდებიან, რომ ძალიან დიდი უკანალისკენ მიდის საქმე, იმიტომ რომ აბსოლუტურად არაფერი ხეირიანი არ ხდება ამ მხრივ შოუ ბიზნესში, რაც რა თქმა უნდა მოქმედებს ზოგადად მთლიანად მუსიკაზე. პლუს ძალიან ცუდად მოქმედებს მუსიკაზე და ხელოვნებაზე ეგრეთ წოდებული პოლიტკორექტურა, რასაც ქვია, ანუ ის რომ ყველაფერი უნდა აწონო და იქ სიტყვა შავი არ უნდა წამოქცდეს ცუდად და იქ აი ფერადში შავი არ უნდა წამოქცდეს, თეთრიც რასიზმი არის და იქ ვთქვათ რაღაცა ანეკდოტი არ შეიძლება ვთქვათ ვიღაცაზე, თქვა იმიტომ რომ რასიზმია, რა თქმა უნდა, ხო, ანეკდოტი არ შეიძლება ვიღაცაზე თქვა, იმიტომ რომ ის თურმე, რა ვიცი, მე ან სქესი აქვს შეცვლილი თავის დროზე, ან რაღაც არ ვიცი, ხო, ადამიანზე ხო შეიძლება რაღაც ანეკდოტი, მაგრამ ამის გამო შეიძლება დაკარგოს ის. არ შეიძლება ვთქვა რაღაც, აი, ისეთი რაღაც კარიერა გაუფუჭოთას, ხო. სიმღერაში ვთქვა რაღაც ვნებებზე ძალიან ღიათი ლაპარაკო, ნუ არ ვიცი, მოკლედ ძალიან ცუდი არის ეს პოლიტკორექტორი, რომელიც გამოჩნდა კიდეც კინემატოგრაფიაში, რომ ძალიან ცუდად მუშაობს, გამოჩნდა შოუ ბიზნესშიც, აი და ალბათ კიდე უფრო გამოჩნდება მხრივ, იმიტომ რომ ძალიან ბევრ რაღაცა შეზღუდვას უწესებენ რეალურად, თუნდაც კინოს კუთხით. ეს არის როგორც აი კომუნისტური ცენზურა იყო, რომ აი ამაზე არ შეიძლება სიმღერა. აუცილებლად ამაზე უნდა იყოს. აი მაგალითად მე ხა ბაჩკიტიაშვილისგან ვიცი, თქვა ხო, რა ბაჩი მეუბნებოდა, რომ აი დისტორშენი არის გიტარის ხმას რო ამძიმებს, ვინც არ იცის ახლა მუსიკასთან ვისაც აქვს შეხება ყველა მას, აი ეგეთი რაღაცი ეფექტის გამოყენება საბჭოთა კავშირში პრაქტიკულად იყო აკრძალული, არ შეიძლებოდა მუსიკის დამძიმება, ხო ხვდები რა შვაბო, ანუ მძიმე ხმა რომელსაც გამოცემდა თქვა სოფლიოში დასავლური ცივილიზაციის და კულტურის მუსიკის ჯგუფების უმეტესობა საბჭოთა კავშირში არ იყო. შენ წარმოიდგინე, პოლონეთში შეიძლებოდა, ბულგარეთში შეიძლებოდა, გერმანიის დემოკრატიული რესპუბლიკაში სოციალისტურ ბანაკზევამდე და საბჭოთა კავშირში არ იყო ნებადართული, მით უმეტეს საქართველოში და დაახლოებით ეგეთი რაღაცა ხდება ახლა, რომ ამაზე სიმღერა არ შეიძლება, იმაზე სიმღერა შეიძლება, ამ სიტყვების გამოყენება არ შეიძლება, იმ სიტყვების გამოყენება შეიძლება, ხო ხვდები, ანუ ეს არის უკვე სოფლიო ცენზურასავით არის რაღაცა და რომელშიც ბევრი თვითცენზურასაც მიმართავს და თვითცენზურა არის საკუთარი თავის შეზღუდვა უკვე ძალიან ბევრ რაღაცაში და რაც ხელოვნებაში არის ძალიან ცუდი, რომ თქვა თუ შენ დაწერე სიმღერა მოძალადე მამაკაცზე, სიმღერა რო დაწერო მოძალადე მამაკაცზე, ამის გამო შეიძლება ძალიან ცუდად გიჩივლონ და რაღაც არა და სიმღერა გაქვს დაწერილი და არა რეალობაში არ ახარ შეიძლება, ხო, ეს მოძალადე მამაკაცი და ამ დროს შეიძლება ამაზე პასუხი გაგებინონ და კონტრაქტი შეგეწყვიტონ. მი თუ მოძრაობის სამიზნე გახდა. Ну, მი თუ მოძრაობასაც, ну, რა, ხო, რა, ну, დაახლოებით ეგეთი რაღაცა. კი ბატონო. ლაშა, ძალიან საინტერესო იყო შენთან საუბარი, კიდე გავაგზავნებდით. თუმცა მეორე სტუმარი გვყავს, რომელიც ძალიან მალე უნდა ჩაგვერთოს. ალექსანდრე კობეიძე, ასევე ძალიან საინტერესო სტუმარი და დაგემშვიდობები, თუმცა იმ სურვილით დაგემშვიდობები, რომ მომავალში ვისაუბროთ, აი ესე საინტერესოთ. დიდი მადლობა შენ, არიტა, დიდი მადლობა ძველ ქალაქს, რომელშიდაც მე მუშაობდით. ძალიან ადრე, როცა ახალი გახსნილი იყო, ცოტა ხანი ვიმუშავე რამდენიმე თვე, მაგრამ ძალიან კარგი იყო, ჩემი მეგობრების გაკეთებულია ეგ რადიო, მით უმეტეს მიხარია, წარმატებას უსურებ თლიანად თელ რადიოს მის შემოქმედებით შენ, რა თქმა უნდა, პირველ რიგში და ყველა ქუთაისელს მიესალმები დიდი სიყვარულით და ყოველივე საუკეთესოს მინდა უსურვო ყველას. ძალიან დიდი მადლობა, დაგემშვიდობები. ლაშა გაბუნია იყო ჩვენი სტუმარი, მუსიკის ჟურნალისტი და პირველ რიგში ქუთაისელი რადიო ტელეწამყვანი და ავტორი წიგნისა არე კოლექტიური ცეკვა, ასევე ერთ-ერთი პირველი ბლოგერი საქართველოში, ავტორი ბლოგისა ანარეკლი ერმონია და ლაშა იყო ქუთაისის მუსიკალური 90-იანების მუსიკალური ცხოვრების მემატიანე და აი ამ თემაში ვეა ითქვას რომ გვერდია უარეთ, თუმცა ვისაუბრეთ ზოგად მსოფლიო ტენდენციებზე მუსიკაში და რა იქნება, როგორია და ასევე ვისაუბრეთ იმაზე, თუ საქართველოში რა ხდება ამ კუთხით. საინტერესო ეთერი გამოგვივიდა ფიქრობ და წინ ასევე საინტერესო და მნიშვნელოვანი სტუმარი გვალდება.
და შეგახსენებთ, რომ რადიო ძველი ქალაქის სტუდიაში მე მარიტა ტყაშელაშვილი მუშაობ შეხვდებით რამდენიმე წუთში.